ივნის საზღვაო ქვეყნებმა მეზღვაურთა დღე აღნიშნეს. ეს თარიღი საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის რეზოლუციის შესაბამისად 2011 წლიდან შევიდა კალენდარში. მას შემდეგ ბათუმში მეზღვაურთა დღე ტრადიციულად საზეიმოდ აღინიშნება, თუმცა წელს საქართველოში განვითარებული მოვლენების გამო ამ თარიღის აღნიშვნა გადაიდო და მეზღვაურთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები დღეს 12 ივლისს უნდა გაიმართოს, თავარია ამინდი რასიზამს. ივანე აბაშიძე ბათუმის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორის მოადგილე გახლავთ, დღეს რადიოვიზიის სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით ივანე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და ფეხბედნიერი იყოს თქვენი ყოფნა ამ სტუდიაში, როგორც თქვენთვის, ასევე ჩვენთვის. და რომელ საათზე დაიწყება ღონისძიებები და რამდენად შეიტანს ამინდი მასში კორექტირებას? ოფიციალური ინფორმაციით 10:30-ზე მსვლელობით იწყება ღონისძიება 11 საათზე არის ოფიციალური ნაწილი დაგეგმილი, პირველი საათისათვის დაგეგმილია ბულვარზე სამეწარმეო მარკეტის და საზღვაო სფეროს გამოფენა, ასევე იქ წარმოდგენილია სიმბოლურად წარმოდგენილები არიან საზღვაო სასწავლებლები, საზღვაო სტუდენტები, საზღვაო კომპანიები, ნავსადგურები, საზღვაო გადამზიდავი კომპანიები ასევე და საღამოს ასევე ბულვარში, ძველ ბულვარში გაიმართება სუხიშვილების პროგრამის ახალი პროგრამის კონცერტი და პრეზენტაცია, რომელზეც დასწრებაც ნებისმიერ ბათუმელს შეუძლია აბსოლუტურად უფასოდ და ეს ყველაფერი ხორციელდება საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ორგანიზებით. ეს არის გეგმა. ეს არის გეგმა. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ შუა დღისკენ უკვე გამოიდარებს აღარ იქნება ესეთი კოკისპირული წვიმა და იქნება შესაძლოა საათი შეიცვალოს. შესაძლოა შეიცვალოს საათი მსვლელობის და შემდეგ ოფიციალური ნაწილის, შეიძლება უბრალოდ ოფიციალური ნაწილის რაღაც ნაწილი დაკორექტირდეს, შემოკვდეს და ასე შემდეგ, თუმცა ყოველ შემთხვევაში ღონისძიების გაუქმება არ იგეგმება, ან ჩატარდება დღეს მოგვიანებით, ან გამოცხადდება ახალი თარიღი სავარაუდოდ ხვალ. ასევე იქნება მილოცვებიც. რა თქმა უნდა. და კონკრეტულად თუ შეგიძლიათ ამის შესახებაც რო გითხრათ. ღონისძიებას შეიძლება ამის გამხელა. რა თქმა უნდა, ანუ ამ შემთხვევაში ღონისძიებას ესწრება, როგორც იცით, საქართველოს პრეზიდენტი დააჯილდოებს ორ ქალბატონს საზღვაო სფეროს განვითარებაში და განსაკუთრებული წვლილისათვის საქართველოს პრეზიდენტის ღირსების ორდენები. შეგვიძლია ვთქვათ, ვინ არის ეს? სამწუხაროდ მოდი ჯერ დავუტოვოთ. ხო, სწორედ ამიტომ ვთქვი, თუ შეიძლება. თუმცა ორი ძალიან დამსახურებული და ისეთი მნიშვნელოვანი ქალბატონია საზღვაო სფეროსთვის, ასევე საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი დააჯილდოებს საზღვაო სფეროს განვითარებაში და განსაკუთრებული წვლილისათვის უწყებრივი ჯილდოებით სამ კაპიტანს და უფროს მექანიკოს, ასევე აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიშვაძე დააჯილდოებს ასევე მეზღვაურებს და აკადემიის ერთ-ერთ გამორჩეულ პროფესორ მასწავლებელს, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ჯილდოთი ამ მიმართულებით. ეს დაჯილდოება კონკრეტულად სად გაიმართება? ეს გაიმართება ასე ვთქვათ, მიათინაომის სადგომზე, ჩვენი სამგზავრო ვაგზლის ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებული მორვაგზალი, რაც შეეხება ჩვენს დანარჩენ დაჯილდოებებს, გაიმართება ასევე საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის ელჩების დაჯილდოება საქართველოში, წარდგენილი არის ორი კაპიტანი და ერთი უფროსი მექანიკოსი, რომლებიც საქართველოს საზღვაო სფეროს პოპულარიზაციას შეეწევიან და განახორციელებენ უკვე ოფიციალური სტატუსით საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის მიერ მინიჭებული და ასევე განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო, რომ გადაეცემათ სტიპენდიები, რომლებიც საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ დააწესა საზღვაო სასწავლებლის სტუდენტებს, ასევე საქართველოს ბანკი გადასცემს სტიპენდიას ასევე წარმატებულ სტუდენტებს, რომლებიც საზღვაო სასწავლებელში სწავლობენ ამ დროისათვის და არიან საკმაოდ ესეთი კარგი მოსწრების და რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ, რომ შესაძლოა ფინანსური გასაჭირიც ჰქონდეს და აქედან გამომდინარე ასეთი გადაწყვეტილებაც არის მიღებული. ჯამში დაახლოებით 6 სტუდენტზე არის საუბარი და ეს ჩვენ ყოველწლიურად დავაწესეთ და წელს მნიშვნელოვანია ის, რომ ამ სტიპენდიას დაერქვა სახელი და ეს არის როგორც იცით, ლიბიაში ჩვენი გარდაიცვალა ჩვენი მეზღვაური ტრაგიკულად დათუნა რაზმაძე, რომელიც სახელობისაც გახდა ეს სტიპენდია და ყოველწლიურად საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო გადასცემს საზღვაო სასწავლებლების გამორჩეულ სტუდენტებს და სხვანაირად ამ ტრაგედიასთან მიმართებაში ჩვენი როლი იცით და უბრალოდ დათუნას ამ შემთხვევაში სახელს
უგდაყოფაც გვინდა, იმიტომ რომ დათუნა იყო ერთ-ერთი მომავალი ქართველი მეზღვაურების, საკმაოდ წარმატებული მეზღვაური და ეს სტიპენდია პირველად გაიცემა. ეს სტიპენდია ასეთი ფორმით პირველად გაიცემა, შარშან და შარშანცენ გავცემთ, უბრალოდ სახელწოდება არ ჰქონდა. წელს ოფიციალურად დაერქვა სახელი საზღვაო ტრანსპორტის აგენტოს დირექტორის გადაწყვეტილებით. ნათია თურნავა საქართველოს ეკონომიკის და მრადი განვითარების მინისტრი ასევე დააჯილდოებს რამდენიმე კაპიტანს, ასევე საზღვაოსპიროში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის და ჩვენ დავაჯილდოვებთ შარშან აგვისტოში იახტა კარპე დიემის გადარჩენის მონაწილე იახტა კარპე დიემზე ყოფი ადამიანების გადარჩენაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის სამკატარღას, რომლებიც დაჯილდოვდებიან ასევე უწყებრივი ჯილდოთი და გადასცემს ამ ჯილდოს ასევე ეკონომიკის და მრადი განვითარების მინისტრი. ეს არის ჯამში მოკლედ ის ინფორმაცია, რომლის თქმაც ასე ვთქვათ დღეს შეიძლება, თუმცა ამ ყველაფერს პარალელურად წინ უსწრებდა და მოსდევს ბევრი ღონისძიება, რომელიც ასევე ამ დღის ფარგლებში ჩატარდა, მათ შორის ეს იყო 24 ივნისს გაიმართა აკადემიური საბჭოს ხდომა, რომელშიც შედიან საქართველოს მეზღვაურის დამსაქმებელი კომპანიები, მსხვილი კომპანიები, ეს არის გერმანულ-კვიპროსული კომპანია კოლუმბიაში მენეჯმენტი, შედის ბერძნული კომპანიები, მათ შორის ელვიქტორი, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კომპანია და ასევე შედის ახალი კომპანია Golden Shipping-ი, რომელიც ასევე ბერძნული კომპანია და სრულიად ახალი კომპანია, რომელსაც ქართველები მიყავს. ეს მნიშვნელოვანი პლატფორმაა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ თანხვდებით იმ ძირითად სტანდარტზე და იმ ძირითად მოთხოვნებზე, რაც კომპანიებს ქართული მეზღვაურების მიმართ აქვს, რომ ქართული მეზღვაურებმა შეძლონ მათი სტანდარტი ისეთ დონეზე დაიცვან და ისეთ დონეზე შეინარჩუნონ, რა დონეზეც მათ დასაქმებას არანაირი ხელშეშლა აღარ ემუქრება. ასევე ჩვენ მალე დავაანონსებთ, როგორც იცით, მეზღვაურების წვრთნა მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს და ასევე იცით, რომ გარკვეული გამოწვევას წარმოადგენს მთლიანი, ასე ვთქვათ, კურსდამთავრებულების წვრთნა 100%-იანი მაჩვენებლით, რომ შემდეგ მათი სერტიფიცირება მოხდეს როგორც მესამე თანაშემწე, თუმცა ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, ჩვენ კონსულტაციები გავმართეთ ძალიან ბევრ გემთმობელ კომპანიასთან, რომლებსაც აქვს სხვადასხვანაირი შემოთავაზებები, რომლებსაც ახლა ვიხილავთ, განხილვის ეტაპზე ვართ და ამ გემთმობელ ანუ სხვადასხვანაირში რა იგულისხმება? სხვადასხვა მექანიზმი თუ როგორ შეიძლება რომ მათ 100% ჩვენ მივაღწიოთ, საქართველოს სახელმწიფო მიაღწიოს ქართული კატების 100%-იან დასაქმებას მესამე კურსიდან. დასაქმებას იგულისხმება მათ ეგრეთ წოდებულ საგემბანო წვრთნას. ეს რა თქმა უნდა არის გარკვეული გამოწვევა ამ ეტაპისათვის, იმიტომ რომ ჩვენ აკადემიის საკუთრებაში არსებული ტრენინგ გემი სრულად ვერ უზრუნველყოფს ამას, ასევე სხვა სასწავლებლებსაც ამ მიმართულებით პრობლემა აქვს, თუმცა ანუ იმიტატორები არის, მაგრამ ხო, ახლა მთლიანად თქვათ 100% ათვისება ვერ ხდება ყველა კურსდამთავრებულს, ამიტომ ჩვენი სურვილია რომ მთლიანი ასე ვთქვათ ათვისება განვახორციელოთ ამ მიმართულებით. ანუ ეს ერთგვარი ძალიან დიდი ნდობაა უკვე სასწავლებლის მიმართ, რადგან მესამე კურსის სტუდენტი უკვე შენს გემზე აიყვანო, ეს ძალიან დიდი ნდობაა. ზუსტად და ეს არის ის, რაც ზუსტად ჩვენი სასწავლებლების მიმართ გამოარჩევს რეგიონში. ჩვენ ძალიან ამაყი ვართ იმით, რომ ამ გემთმობელების თქმით, რეგიონში ქართული საზღვაო განათლება ერთ-ერთი ყველაზე წინწასული არის და მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან ამ სფეროს ადმინისტრირება იმდენად რამდენადაც საქართველოში ტრადიციულად ეს სფერო არსებობდა. ჩვენ გვყავს პროფესორ-მასწავლებლები ძალიან ღვაწლმოსილი და ძალიან დიდი ცოდნის მქონე, ახალი მეზღვაურები, რომლებიც ასევე გემზე მუშაობის პერიოდიდან ბრუნდებიან ნაპირზე და ასე შემდეგ და აგრძელებენ მოღვაწეობას თუნაში. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ ძალიან მნიშვნელოვანი თანხები გაიღო ამ სფეროს განსავითარებლად. წელსაც საზღვაო აკადემიას გამოუხეთ დაახლოებით 9 მილიონი ლარი 300,000-ზე ცოტა მეტი, რომელიც მოხმარდება საზღვაო აკადემიის ახალი საწვნელი აუზის მშენებლობას, რომელიც წლების განმავლობაში იყო პრობლემა და ეს იქნება სუპერ თანამედროვე, სრულიად ახალი ტექნოლოგიები და ამ ყველაფრის დაფინანსება უკვე გამოყოფილია, მიმდინარეობს პროექტის მომზადება და შემდეგ უკვე დატენდერების შემდეგ უკვე სამშენებლო პროცესი რავადებია მაინც დაახლოებით წლის ბოლომდე ეს აუზი უნდა დასრულდეს, იმიტომ რომ აქ არ არის თუ ტენდერი არ გააფუჭებს საქმეს. თუ ტენდერი არ გააფუჭებს საქმეს, რა თქმა უნდა. მაგრამ ეხლა ჩვენ სახელმწიფო შესყიდვის სისტემაში ვართ, ასე რომ აკადემიაც იგივეს ექვემდებარება.
რაც შეეხება დამატებით ასევე აჭარის მთავრობამ გამოყო დამატებით 9 მილიონის დაფინანსება და ხდება სამანქანე განყოფილების სრულიად ახალი აღჭურვა, ანუ ეს იგულისხმება ის რომ სიმულატორები და სამანქანე ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული საამქრო სრულიად ხელახლა იქნება აღჭურვილი და ჩვენს მეზღვაურებს ის ნაწილი რომელიც შეიძლება რომ ძველი ტექნოლოგიების გამო გვიჭირდა წვრთნა და მომზადება მექანიკოსების ესეც შეიცვლება და მექანიკოსების პროფესია, მექანიკოსების მიმართულება ერთ-ერთი პოპულარული უნდა გახდეს. ჩვენ ასე უნდა დავამსხვრიოთ ის მითი, რომ მექანიკოსები წელს და უკვე ახალი ასე ვთქვათ სტანდარტებით ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია ბაზარზე და ჩვენც უნდა მივყვეთ ამ ტრენდს, იმიტომ რომ საქართველოში დღეს მექანიკოსების ნაკლებობა გვაქვს გამწამყვანების მეტობა. და ჩვენ თუ გვინდა რომ დაბალანსებულ ბაზარს მივაღწიოთ, სადაც ქართული მეზღვაურობა. ალბათ ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზის არ ქონა. მატერიალურ-ტექნიკური ბაზის არ ქონა ერთ-ერთი ჩვენ მქონდა, მაგრამ მოძველებული იყო. თუმცა აქ საუბარია იმაზე, რომ ტრადიციულად იცით ახლა რომ ეს ასე ვთქვათ მოდუზდევს რომ ახლა სამანქანე განყოფილებაში მუშაობა, იქ ძრავის ხმაურია, იქ ზეთებთან მუშაობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუმცა ახლა ბაზარი თუ ითხოვს და ეს გარანტირებული იქნება დასაქმება. ახალ გემებზე, რა თქმა უნდა და ახალ გემებზე ეს სტანდარტები რომლებიც ჩვენ 90-იანებში და 80-იანებში მქონდა აღარ არის. ამიტომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადია, ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულია და მეცდა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია ელექტროტექნიკოს ოფიცრები ასევე და ასე შემდეგ, რომელზეც ყველაფერზე საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ხელშეწყობით, საქართველოს მთავრობის, აჭარის მთავრობის ხელშეწყობით ეს ყველაფერი ხორციელდება. მომავალ წელსაც გვაქვს მნიშვნელოვანი ღონისძიებები და საანონსებელი, რომელზეც ახლა თავ შევიკავებ საუბრიდან, იმიტომ რომ მიმდინარეობს კონკრეტიზაცია ამ მიმართულებით, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაც კიდევ რომ აღვნიშნოთ, ჩვენ ვიცით რომ განსაკუთრებით დასაქმების პრობლემა ექნება ჩვენს რიგით შემადგენლობას, იქიდან გამომდინარე რომ მათი ასე ვთქვათ კომუნიკაცია გემთმობელთან არის მეტნაკლებად შეზღუდული. ამიტომ კითხვა მინდოდა დამესვა, მაგრამ ისეთი ტემპით ყვებით. აი სწორედ ორი კვირის წინ მეზღვაურების პორტალის პრეზენტაცია გაიმართა და სწორედ მაგ მივდივართ, მე მგონი შინაარსობრივად რას ნიშნავს ეს, რა მნიშვნელობა და რა დატვირთვა აქვს ამას ქართველი მეზღვაურებს. და ვინც არ იცის ამ პორტალის შესახებ, თუ არის ასეთი ადამიანი, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. მოკლედ ესეთი ვებპორტალი როგორც არის www.georgianseafarers.ge, ეს არის ქართული მეზღვაურებისათვის შექმნილი პორტალი, რომელიც უპირველესად მოემსახურება ახალბედა მეზღვაურების ასე ვთქვათ კარიერის შექმნას და წარმატებას. ჩვენ როგორც იცით 2020-2021 წლებში ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა გვაქვს გასატარებელი, რომელიც ეხება მეზღვაურთა შრომის ბაზრის რეფორმას. ეს ეხება იმას, რომ ჩვენი მეზღვაურების უფლებები იმ დონეზე უნდა მივიდეს, შრომითი უფლებები და სოციალური გარანტიები დაცვის, რომ ჩვენ აღარ გქონდეს სამწუხარო შემთხვევები. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ გამოვიწყავთ არც ის სისტემა გამოვიწყავს 100%-ით, რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევებს, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ გვექნება მყარი სისტემა და გარანტიები იმისა, რომ ქართული მეზღვაური ზუსტად ვიცით სადმიდის და საცხოვრდება, თუ საზღვარგარეთიდან არ ხორციელებს დასაქმებას, ხო? აქედან გამომდინარე ეს გულისხმობს საკრუინგო სფეროს რეგულირებას, გულისხმობს მეზღვაურების სრულმეცი კანონის მიღებას, რომელიც სრულიად ახალ სტანდარტებს დააწესებს, სამედიცინო სტანდარტების სრულიად ახალ სტანდარტს და ასევე სახელმწიფოს როლის გაძლიერებას მეზღვაურების უფლებების დაცვაში. ეს ვებსაიტი არის ერთ-ერთი ამ ინიციატივის ნაწილიც, პირველი ნაბიჯი ასე ვთქვათ, როგორც ვთქვი georgianseafarers.ge, რომელიც დააკავშირებს მეზღვაურს და გემთმობელს პირდაპირ ერთმანეთთან და აქ შუამავალის როლი აღარ იქნება საჭირო. შუამავალის როლი საბოლოო ჯამში შესაძლოა რომ აქ თვითონ საკრუინგო კომპანიების დარეგისტრირება, რა თქმა უნდა, ანუ აქვთ უფლება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი წარმოადგენენ გემთმობელს, აქ საუბარია იმაზე, რომ აღარ იქნება ვთქვათ იმისი პრობლემა, რომ არ ვიცი სად მივიდე დასაქმებისთვის. არ ვიცი სად ვიპოვო ვაკანსია ვთქვათ ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. განათავსებენ საკუთარ პროფილს, საკუთარ დოკუმენტებს, რა თქმა უნდა, საკუთარი თანხმობით, საკუთარ პირად მონაცემებს და ეს ყველაფერი იქნება პირდაპირ გახსნილი კომპანიებისათვის, იგივე საკრუინგო კომპანიებისათვის, რომლებსაც უცებ შეიძლება დასჭირდეთ და არ ყავდეთ ბაზაში მეზღვაური, ხო? ეს ხოლმე არ ანაცვლებს, რა თქმა უნდა, არც ერთ საკრუინგო კომპანიას, არ ანაცვლებს არც ერთ დამსაქმებელ კომპანიას, აქ უბრალოდ საუბარია, რომ ჩვენ შევქმნათ მეზღვაურებისათვის კომფორტული ადგილი, სადაც მათ შეუძლიათ როგორც მინიმუმ ისწავლონ, როგორ შეავსონ პროფესიული CV, როგორ შეავსონ საკუთარი ავტობიოგრაფია, როგორ წარუდგინონ ეს გემთმობელს და ეს ყველაფერი ემსახურება აი ამ კულტურის ჩამოყალიბებას, რომ ჩვენ დღეს ხშირად გვიწევს მეზღვაურებს დავეხმაროთ, აი რა ფორმატში შევავსო, რომ გემთმობელს მოვეწონო, აი რა ფორმატში შევავსო, რომ ჩემი ინტერვიუ წარმატებული გამოვიდეს, რა გავიარო, რა საკითხები. ეს ვებგვერდი მოამზადებს მეზღვაურებს სწორედ აი ამ მიმართულებით. ანუ ის მთავარი რა თქმა უნდა და
პარალელურად ჩვენი დამატებითი სერვისები, რომლებიც მეზღვაურებს უნდა მოემსახუროთ, მათ შორის იქნება დღევანდელი მდგომარეობით თუ არ გვაქვს დისტანციური სერვისი, მაგალითად გამოცდებზე რეგისტრაციისათვის ან გასაუბრებაზე რეგისტრაციისათვის. აი ეს ყველაფერი სისტემა უკვე აქვს ვებსაიტს, დახვეწის რეჟიმშია და რამდენიმე დღეში ჩვენ დაახლოებით ამის პრეზენტაციას გავმართებთ. ანუ მეზღვაურს აღარ მოუწევს სააგენტოში მოსვლა იმისათვის, რომ აიღოს რიგის ნომერი, რომ ჩადგეს რაღაცაში. ხო, ანუ პირდაპირ შეუძლია ონლაინ დარეგისტრირდეს და დისტანციურად მიიღოს ჩვენი სერვისები და სააგენტოში მოვიდეს მხოლოდ იმისათვის, რომ გავიდეს გასაუბრებაზე და გავიდეს გამოცდაზე. ასევე გეგმავთ ამ მიმართულებით მეზღვაურების სერტიფიკატების ნაწილის, ასე ვთქვათ, გაელექტრონულებასაც და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მინდა, რომელიც ასევე სოციალურია და მნიშვნელოვანია ჩვენთვის წლების განმავლობაში, მას შემდეგაც განსაკუთრებით 2015 წლიდან ძალაში შევიდა მეზღვაურების შრომის კონვენცია, ქართველ მზარეულ მეზღვაურებს დაეკარგათ, ასე ვთქვათ, შეექმნათ პრობლემები დასაქმების, რადგან მათზე გაცემული სერტიფიკატები არ შეესაბამებოდა იმ სტანდარტებს, ამ შემთხვევაში გულისხმობა არის სერტიფიკაციის ფორმა, არამედ სერტიფიკატის შინაარსი, მათი მომზადების დონე და საცნელი პროგრამა არ შეესაბამებოდა სტანდარტს, რომელსაც ითხოვს საერთაშორისო სტანდარტები დღევანდელი. ჩვენ გერმანიის განვითარების ფონდთან ერთად, GIZ-თან ერთად გავაკეთეთ სრულიად ახალი პროგრამა მეზღვაურების გადამზადების, შერჩევის პროგრამა, რომელიც ეხება დაწესებულებებს, რომლებიც მოამზადებს გემზე მზარეულებს და საცნელი პროგრამა, რომელიც საცნელ ცენტრებს ექნებათ, აღიარებული უკვე აქვთ უბრალოდ და შესაბამისად აი ეს მიმართულებაც ამოიქაჩა და დაახლოებით 1000-მდე მზარეულს, რომელსაც და კიდევ უფრო მეც თუ სურვილი აქვს, რა თქმა უნდა, რომ დასაქმდეს გემზე და გქონდეს მაღალი ანაზღაურება, სრულიად თავისუფლად შეუძლია, რომ უკვე ეს გადამზადების კურსი რამდენ ხნიანია? ეს გადამზადების კურსი არის და თავდაპირველი ბაზა რა უნდა კონდეს? რა მოთხო? ჩვენთვის მთავარი აქ ამ შემთხვევაში არის საუბარი იმაზე, რომ ამ ადამიანმა იცოდეს და იყოს მზარეული, ჩვეულებრივი მზარეული. დამატებითი წვრთნის საათები უკვე გაწერილი არის ინდივიდუალურად თითოეული პროგრამისათვის, ტრენერის და ასე ვთქვათ, სატრენინგო ბაზიდან გამომდინარე და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ვსჯელობთ თითოეული კურსის აღიარებაზე ინდივიდუალურად სასწავლებელთან მიმართებაში, რომელიც კონტროლს ხარისხს ჩვენ ვახორციელებთ და რომელიც სერტიფიცირებასაც ჩვენ ვახორციელებთ და ეს პრობლემა მზარეულებს თავიდან მომდე მოეხსნებათ და ბოლოს საკრუიზო ინდუსტრია ძალიან მოკლედ ვიტყვი, სრულიად ახალი სფერო გაიხსნა ქართველებისათვის, სრულიად ახალი. სადაც ბარმენებსაც კი შეუძლია. რა თქმა უნდა, სადაც ბარმენებსაც, მიმტანს, დამლაგებელს, სასტუმროს პერსონალს, ხუთვარსკვლავიან გემებზე ძალიან მნიშვნელოვანი კარგი ანაზღაურებით შეუძლიათ დასაქმდნენ. ეს არის მე კიდევ ერთხელ ვამბობ. მუსიკოსებს თუ შეუძლია? ყველა შეუძლია, entertainment-ის ბიზნესში და ანუ გართობის ბიზნესში ჩართულ ყველა პირს შეუძლია აი ელემენტარული წვრთნების გავლის შემდეგ მიიღოს სამუშაო შემოთავაზება. ჩვენ მოლაპარაკება გვქონდა კოლუმბიაში მენეჯმენტთან, რომელმაც გამოთქვა ამის სურვილი, პირველი ეტაპი გასაუბრებების იყო და საზოგადოებას განვმარტავ, ვინც გაიარა ეხა და გვისმენენ, იმათ ვუთხარით, მაგრამ კიდევ ერთხელ განვმარტავ, რომ შემდეგი ეტაპი არის შერჩეულ ადამიანებზე, ანუ 39-დან დაახლოებით 15-მა გაიარა წარმატებით, შემდეგ დამატებით არის 87 ადამიანი, რომლებიც Skype ინტერვიუებს გაივლიან. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ წვრთნის ეტაპზე, სადაც პირველი ასე ვთქვათ, მომზადება პირველი ტალღა ამ დასაქმების და შემდეგ უკვე შექმნის პირველ ასე ვთქვათ პრეცედენტს ქართულ ბაზარზე და ეს არის დიდი მადლობა. ვიყავით ჩვენთან ერთად. რადიოვიზიის სტუდიის სტუმარი იყო ივანე აბაშიძე, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორის მოადგილე. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. სულ ცოტა ხანში სულხან წოლუკიძე შემოგვიერთდება, რომელიც გაგვაცნობს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს.